ვახლოდით დიდი მარხვას, დიდ მარხვას ალბომის მარხვას და ეხლა კვირას წაკითხული იყო უძღების შვილის სახარება. Და ეს კვირაც იწოდება კვირიაკეთ, ხო, უძღების შვილის კვირა. კი. აი ამასთან დაკავშირებით, რომ აი განვიხილოთ, აი თავად ხო ამას უფალი მოგვითხრობ ჩვენ. Ai vinaris mama, vinaris șuili, ro, ese ganu marta, ce între mama ro, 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 ga sa gebi, ro, ma tu izrasni, ce nu se este. Hum. Și nu mai sunt să ne sugam marte. Nu ca de eu, mama upalia. Ori șuili, as, regi, mi si șuilebi. Ce ai tu șuile, văd, vitlebit, ora. Regi, ești șuilebi, ce ne văd. Adamianebi. Da, are o tisul, nu știu cum mama s-a nari, nu are nici el o să fie. Are și hogan marte baru, ai să ari, de li ahtmi se eclesia, da, ahali ahtmi se eclesia, plus de eclesia, iar o ce am mogali, da, ahali ahtmi se eclesia, vizgan ce am mogali, da, eu sunt de li juri zanțele bine, da, o are iar utche, nu mi se magram, bolos gamo, iar o mânță, ticos, adică, atunci, este paralele bi bolonde arari ai sunt adecvatori. Am itom ce am picat pro zogat ase trece ce am cer de to uzrebi shvili e ce ne vast. Pirokshi personal titeuli tundas ekosis teters gulis ho pirokshi ro odesgas viqavet ershi ar vichot ekresis gza ar sakhureba ar tsmena magram რაღაცა თუ მოქმედებით სინდის გარნახით, ან გვეცოდებოდა გაჭირებული ადამიანი, ან მეგობრის გვერდში დადგომა ვიცოდით, ხო, უფალი შორიდან ხედავს მისკენ მომავალ ადამიანს და თვითონ მოდის აი როგორც ამ იგავში, მამა უნდა დაინახა შორიდანო ეს ძე მისი უმწემესი მომავალი, თვითონ გაიცა, მოსა ჩაეხედა, ხო? Da, psalmul și aici au să situa. Mi-a hrăit tu pasul, nu mi-a hlebat. Ai, es aris, tot, gasa zveli. Da, e hlebit că tu aici nu ho arte că si se vrei. Ce nu poți fi lebi arti sa, mă gram. Ce ni se ce bi tu trebuie fi lebi, da to. No, dreiar gava roar și se usă, dar dreiar, titul, ho, dreis, rasul, da, tocha. Tu nu Cristian Rasul dat magistan na sosu și îndovă și tot. Am o șeată și eu cu Rasul și voi cu udrabi și de scris și să vă mi se da. I s-a kitravit și cu Sahara vi s-a văzut da. Ce tu tu Quella lotva, ai ai cu Rexi, vedere barum să diaconi Paulis, gundi pasul să nu halchi upalu șegvițale. Rasit hot, și dobar sit hot, upal și pitalen. În tot ce ti tot vargut și dobar. Ce s-a cu tartau și nu. Dacă s-a tratat sa azerbi mogdis, este mai s-o enaceba opri spirdeba, da, verga cu ian, ganu i kit hot in mes, an, nu s-a opri spirdeba, vadi tot ce stan, an, zveli gaxen de ba, an, mama ze picropa, anu, și nu că mașin pata narahar. Ai tot eu, upalu, și mitalen. Ეს გამაფრიზებელი ესეთ სიტყვა არის რომ შენსკენ მომაბრუნე უფალო მინდა მშვიდობა ქვეყანაზე მშვიდობა ჩემი თიწება მე მაქვს რა მშვიდობა რომ შენთან იყო ამიტომ ვამბობ რომ უძღების შვილები ჩვენა ვართ იმიტომ ყოველწამს ყოველწულს შეიძლება ჩემი ფიქრები წაიდოს რა არასორიქსით სხვა რაღაც ვაფიქრებინოს და ღვთის სიტყვას დავშორდე ხო აი მამას დავშორდე ხო და ბრუნდები და რითი მობრუნება რითი დაბრუნდა ეს რა სიტყვი დაბრუნდა უძღებიშვილი არ ვარ ხო ღირსი ვიყო შენი შვილიო ღვთისწინაშე შევწოდეო მიმიღე უკანსემ სახურათო აი ეს ნიშნავს რომ შენ ღვთისწინაშე ყოველთვის უნდა თავში დაბლებდე და უკანსემ სახურთ მიმიღეო ხა უფრისნებას სად დაგადგენს ხო, პირდაპირ ერთ-ერთ ადგილას სამხარებაში გახსოვთ ეს, რომ მაცხოვრეობდნენ მოწაფეებს, რომ არავინ ანთებსო, სანთელსო, ნუ დამალოს ხვიმრის ქვეშ, ან
სატონის საერთოდ ქვეშო არამედ სასანთლეზეო რომ უნათებდეს ყველასა. მაგრამ ვინც ანთებს სანთელს, იმანიც სად უნდა დადგას. თუ მოხედი უფალთან, უფალმა ის სად უნდა დადგე. Შენ, შენი ნიჭით, უნარით, ცოდნით, განათლებით, ხასიათით სად უფრო გამოადგები ხალხს და სად უფრო შენ უფალთან ახლოს იქნები. Სოფელი იქნება, ქალაქი იქნება, უდაბნო იქნება, მონასტერი იქნება, რა ხარისხში იქნები შენ და უთე უფალს და ის დაგაყენებს. Შენ ნუ ითხოვ, რომ იქ მინდა და აქ მინდა. Სად ხარ საჭირო, იქ და გადგინოს უფალმა. Და არ მოგწევს ის ადგილი? Ის არი ადგილი, შენ თუ სახარებს გადაგინდო და მაშინ იქ სადაც ხარ, იქ იქადაგე. Შენ თუ უფალთან ერთობა გინდო და აქ რა ვინ გიშლის ერთობა გქონდეს. Ესე იგი, მახსენდება, რომ დიდა ბასილი დიდს მეფის გამგზავნილი მოხელე მოდესტე, ნუ მივიდა დასაშინებლად წმინდა ბასილი დიდისა, რომ ის ალებლებთან ტირას არ დგებოდა და იმათ არ უშევდა, რომ ერთად ეწირა და ანდროს მეფემ ფარეობდა მწვალებლებს. Და მოვიდა, რომ შენ მაინც უნდა შეასრულო ეს ადგილობრივითო, თუ არაო და გადაგასახლებთო. Თუ მაინც ჯიჯიურად გაიწა, გაწამებთო. Ну, თუ არა, მოკლავთო ბოლოს რა და თუ გადამასახლებთ, სადო? ჩემი უფალი ყველგან არისო. Სად იქ იქნება, ჩემ მე უფალთან იქ ვიქნებიო. მაწამებთო? Მე დიდხანს ვერ გაუძლებ ალბათ, სუსტი ვარ ფიზიკურად და მოწამეს გვირგვინით წადგეხთ ის შეო, რითი მაშინებო და მომკლავთო და ეხლა სასოფელში შევალო. რითი მაშინებო მე და ანუ როცა შენ შეწმენა მტკიცეა, მაშინ შენ ხარ უკვე მამის მიერ შეწარებული შვილი, მონანული და შეწარებული და აი ტრაპეზზე ხარ, სადაც მან ნასუქი ხბო დაკლევინა და მოამზადა და დაუდახა მეგობრებს და ერთად მეგობრებინარიან უფლის მეგობრები, ანგელოზები, წმინდანები. ანუ სასუფეში შემოგიყვანა. ხოდა შენ თუ ესე იგი ჯიუტო ფურჩობ, მაშინ ჯერ კიდე შენ უძღები შვილის ასე კატეგორიაში ხარ. აი ამიტომ ეკლესია ჩვენ დიდ მარხვის წინ გვახსენებს, აი ამ სახებს გვადლებს. გასული კვირა მეზვერე და ფარისევზე და გვითხრა, ეს მეზვერე უფრო გამართლებული გავიდა, ვიდრე ის. ფარისევზე ხო თავისი კეთები, მაგრამ თავისი აი ტრაბახით და თავი განკითხვის სულით ისი კეთების დაკარგა. და აი მეზვერე რომც მონანული იყო და განისა თავის ოდებს, უფალმა შეიწარა და თქვა, ეს უფრო გამართლებული. იმასაც აქ თავის, მაგრამ ეს უფრო გამართლებული. ანუ ღვთისათვის უფრო სათნოა მონანული ადამიანის გული. იმიტომ უცოდელი არავინ არ არის, პირდაპირ სალმონი ამბობს, კოლიკაციც რო არს. თუკი შიგნით კი არ იტყუება, თავისთავად ატყუებს ხოლმე. თავისთავად წარმოდგენა იმაზე მეტი, ვიდრე სინამდვილეში არის. შეიძლება თვითგემას ეწევა და იძახის, აი წერი ვარ და ნაცარი და ჭუჭყი და ტალახი და გადამეთ ფეხი დამადგეთ. როგორც კი თითით შეეხები, მოგიბრუნდება, რას მეხები, რა იყო, რა შენ ცოდნი უნდა გადმოგცე, მე რაღაცა განგიკითხავს ეგრევე. აი გენ ჩასო. არის ესეთი კატეგორიები ადამიანების. გონია თავისთავად მართალი და გონია უკვე უფალთან და ცალი ფეხით უკვე სასუფელშია. თუმცა ხედავს, რომ აი ცოდილი როგორ მიიღეს ეკლესიაშიო. ნახე უკვე ვდელი გახდო, ნახე ვდელთავადი გახდო. ეს გუში ხო იქ არისო? მაგრამ იმან მოინანია. მე უფრო შეიძლება ერთი თქვენი სიტყვები თქვა. დიო? ხო, სხვა დროს თქვენ ასეთი აქ ტელევიზიაში თქვით, რომ ძალიან საინტერესო ის იყო. იყო ერთი ბერიო სულ მდუმარებაში იყო. ხო. ხო და მეორეს დაინტერესა, აი ესო დიდი არის, ალბათ მდუმარებაში არისო და რო შეეკითხა, რატო ხარ მდუმარებაშიო, ისინი შენზე რო ლაპარაკობენ რაღაცებსო და შენ ხმას არ წამ. თუ გაგახსენდათ ეგ. ხო, კი. ხო. აბანდოროთი იხსენებს ამას. და აი ეს ლანძღავო შენ როგორ სიმშვიდეს გორინარჩუნებო მასწავლეო და ამ ძაღლების ხეფას გაუყადო თავიო? ვაიმე, ეგეთი სიმშვიდე მე არ მინდაო. აი წახან თქვი და მიდობ თქვი ხე ეგეც. ეს არა, ეს არის ზოგადი ისე კი ხო, მამები ამას ამბობენ.
то мат педи გამოსილება აქვს სულიერ ბძოლის და ადამიანთა ურთიერთობის. ხედავენ ამ კატეგორიებს, რომ უფალი მდაბალს ხედავს და ამ პარტავს მოიძულებს. Dabadebam de upalmatis min-min ikneba da tiasa metqelamus ro upalma tkva Jakobi sheviqvareo da Esavi movizulio dedis tiaxshi sanam iqon dabadebam de upalma uke itsis min-min ikne vin ra ikne magram upali tirgos arereva rom misi qovlis khedveloba khels arushis adamias ro moiksis rogorc mas unda magram tu mai multe baișerom istoria timzăzdat geba românesc upalmatii așergănciuita o mașină pasporul abrăs pietru naiețeș, magram tu mihtar oarsul naiețea upali arușis celso sinanunt mă brundezda atxonos egi upalma ai es mar mezoriza parisevlis este cuira ai xalis cuira udrebeșulis Nu te-ai gândit că ești un zadebelic, era, ești un arhus, ești un argat, vicit, magram. Niratovi mi-au urept, rau vicit, cu ce de vaga mi-au ureba, ce ni tam nu da vina hot. Nu, i sahia, tam da blubisa, tu sahia, tu ne bubisa, sahia, sina nulisa, da șen sa da haram dors, șen nanop, șen tu ne bubas, a ne web taus, șen Morcine Baierciie, și Mohodima Misahši, Mohodima Mastan, și Dobotchove, ai mei, vare se to, ai titlul, tai sa sunt dau șansi kithabi. Mumza deba este hteba. Iga se neba, iga isa sahare bida. Ce mi am hilebele unde gahtes? Mă autore, Meșele va fi în altă cunoaște că tu lichvei la nări gan marte ba mi gavis vițo de da fiu atât și tu ești chiar cu am mama mi se tcua da ai mane se gan marta da mane se gan marta că ți hot ne gag dar cine nu le-a răcit cine a vle vițo ți hot dit am acopșe da ți hot nu da te gam da vloșe tu că Socrate a vis doze a tot Hari coho, Cristian, nitor manam de scholom, de sadia, amosom, vici lua la pedi arvicio. Es metodii cu misi, azom nebis, o, un da daic o, raime se, ai șestal la amzeloba, arcod nito. Tu ți ina star și ca ganț obili, așa cum și ca moi cu anima sa ce închinta, și sa s-ar ghiblot. Da, tu și în trebuie să mi arvici, magram, ai ეს რას მეტყვის, ეს რას მეტყვის, ეს რას მეტყვის და ნელ-ნელა მეტაბობრივად საფეხურ-საფეხურ ნაბიჯ-ნაბიჯ მოდიხარ და ბოლოს იღებ პასუხს. ეხლა ლოგიკური აზროვნება შეიძლება შეიყოს სასტუმროში და იქ შეცდომაში, მაგრამ ქრისტიანობა სხვა გზა იცის. ღვთისაგან მოცემული სიტყვა, ღვთისაგან მოცემული მადლი, ღვთისაგან უწყებული შენი თქვათ ნაკლოვანებები. Da, ulis motodeba, ulis miteveba, ulis haloba, anu haos, tinam drolic horibisa, ulis sahit. Da, martoșen, roikolek zas, șec te bia sa berlia. Ulis gareșe, șen ulis gas verga igep. Hai, da, ma se, tot, im sa horiba, is iradre, udrebișvilis, o gavixanut, visind gomareopa. Nu, fei, ce? Să cântăm bizanet ro. Cridan slam de ne urde ba colapuri. Tele sahare ba tave bik. Asta kit hebe. Khoda. Xana xaniți am bărbat ce ți s-o mama verte da igios gulă pară ke ba oda. Ara de irta igios isini usmene magra. Ima sara ke tebe beop. Ai rat cântăm bizanet. Cridan cridan slam de ro mi udivar da isom marxas vi trept. Khunda shava pasot ai cins bara guaps. Sait mi udivar. Da. Gevart e tad gizetu ugan mi udivar. Sorry, am și pe seba unde am fost. Da? Idem, eu fiu rabid, dar ai și ghegit hot. E gorișul lui, ho? Eu. Ai neoreșul, șeșul, da, tu rato dai ca o expoziție. Isco, mușeul, da, m-am izgorci, ho, o la persa geteb, da, ai vor sta zar și am revli, ho, cu atât, o la persa geteb, da, vine romova, da, semul, ți-o dvili, da, am as, mi-i gib, doli romizgorci, da, ghes, ugoșul, sta armoțons.
am tot zilele, cum am spus, es juli, eri, angelul se da și gulis, că tot e juli, că tot. Ma gramand are ești, ești nuanci. Ro, își au, mama să se acordă cu el. Mesul se întâlnă vorba, ești cicani sardami calio, cicani eu. Dar mă sun, dar sunt ich poda o calio. Asta e bă, țicani, nu, că e patara, tot patara, mă gram. Cravi hortcă, țicani eu. Țicani e tris, nașiria. Da, tra simbolul, urce vizna partau nebisa. O da, e aies, anu satri si, am partau nebisa, hos, ce-am și ar gaucve, da, tam ce. Ai me, mi-i doda, da, arama, arbomeția, da. Nu, e n-a trebuit de la țicani. Anu, acceasă, e sari care gnu la titcoș, e psahură buda, da, că ți-o sunt dinsăt. Dacă un gulțchi ai cam ucită, mie ore. Cum ți-ți gani chit hau da. Mașin, paru, izomul ce-mi se țin dacă ne-o mie, ara. Upalma, ce-i înțeleg de tatuis? Tavi și stira, cogutase. Angelului s-ar și uite, stavi. Da, to. Și nu palta n-ar, e nemat ar ți de băies. Ți de voda, dar se mă da mias. Angelului cu organic, ca să da mias. Așa, ca să se bolă, are că tu gau pe tma și ți-ar lua și au de vito. Angelul tu hale și nici ar mă teba. Și în sinanul, și în dable, morciile, ba, mocțeva, uplisacen, uharia. Angelul. A care, care te-ai întâlnit în rom, e că se ieșuile și aria. Ai, mereu, băie, ar, am venit ele, a te-i trotuit ele, o să-l iau, de-l iau, da, uite, pe acolo ce mă șur, da, va, uite, vin zic, asta, vreau ta oare, da, mi-e chidea ca oare. Nu știu, mi-e am venit ele, a fi ca oare, da, am venit mai știi domnice, da, ai mi-a venit să-l iau. Ai dat masă de calavișuri, mi-au hăsuit să-l iau, dar mi-a chit hetul, da, poate e cum da. Ixezul piratesebi, ihonim, da, imatis ar megitra, ședis megitra, ogero, imatis pativier, mego. Honda, ai, nu, aki se odgas, ta gitri. Am partam se tam de blubisa. Ca gitri se da, morci lipisa. Sim șuti se da, si ama visa. Ai, polarizarce, tu adamian și aris, da se îmbunim bizgamo. E to, eu cred, se ce vaxi, se hotă să sahete, tic, mezveri, da, pare se sah. Nu trebuie să-l iste. A gram și mbe, e creba, da? E creba. S-a și s-a zis că se neba. E creba, Adam și Gandhi nu s-a mutat. Nu, eses, aris, s-a leba, romite, când da s-a schimbat tot, e clisă s-a gamorcia uli, didi marhuistin. Ra, conda, Adam, stara, da, carga. Ragoacțiuni, dar va devi de raz, carga, dar raz rebulopt. Adică, să nu-i și eu va nici, când ești, da? Dar văd, am să-i trebuie să-mi dă, mă mor și vi s-au putea, e ghitat. Mă fel, brat, mă adro, da, cienți, ce-au putut, mi-a rețit cu un achic nevit, mă gra, ahla, mi-a dat ghisul, te ce ghitat. Ai pirveli cuira. O să dai că băgă marhua. Rogor un dat ca ataros, ce ataros cristian. Vreau. Nu, așa e, așa e, că tu, Tito Neclisia, Mogita de Vsien, Pirveli, Otri Dre, se gândeau și Gitreba, Didi, Sinalus Canoni. Am Sinalus Didi Canoni, profesor Rexeba. Andia Kitelis, sau Vili Canoni. S-a dat Biblul Sahe, Bit, ai mati, ar trebui polarizație, Talnatlat armocenit, deba, gaxe deba, a da mi-s mi-s acut ai tavisu. Te ai marși tu ideau mi ideas ez buzola. Uhilavi buzola, ești tot de buli. Da, ica, tito, ce e tot de gaxe nevs ez, text de bi, rata ševinanot. Da, e tot de gulși, conebit, avagierot, mire mod vărtan tu atakse deba. Anu, medicina nu risca să măgiciotem. Nu, aris se ti deli tradiție, oro, din marhul spirului, cu ire spirului s-a mitre, dar tot, alții revne, da, pulsa ta ihmerne.
Așa că mere, șabat, sotar, atas, mihai, nu agram. Es nebacu plăbite, șeule, adamin, ar ai misi, o ia macoș, ai să mi dreme, ea, ar ceame. Da, ar ceame, ar ceame, ar ceame, Şi vizații să cerem dar ce am de tu şentuiş. Şi de asta am dat vreodată tu îmi spui că te-am băcuit rău şi nu ai să iasule. Ai să arii o ce un dar cu asta oris motivaţia rătul va câte tămâş. Simt abilit cine anulit tu să cerem neblat. Tu si am aris acolo ai să cerem celi. Nu ha. Cargerul ședzeli, ma gram, tu șena mi te-am acop, mașinul cu daga, da, cargerul și s-ar lacete. Da, nu, e tot, e și eleva fizicul urat, organismul de, s-a mi dreu arceanul, s-a mi dreu organismul de, organismul de, ma gram, o las ce uzlia, bine, te uzluria, ai luat cu ce-am dat problema, uzlis problema, nahulis bus problema, an diabetia, an filtrebis problema, academista, an pancreasis, anu, mas arșe uzlies. Da? Amitom, muscula un șo, vițo, poșe un șo, mhaudea un șo marto, ho, nu galit, ho, ima se mitro perceasto, mitro perceasto, nu da sin, ima se mitro marto poșe un șo. Nu da, ho, perifrazit se vango, pa, de justiție, tiri poșe, vare, da, ho, și arșe saris. Da, razgani gîtau, scuanșo, tavi scutișcianșe, gastu, zistu, cefșo, tavi scutișcianșe, șen gîtrișen, rugura, scutișcianșe, șen sadahar, da. Hai tom, idmar, cu se spirme cu ira, idate tulie, ca să pot lot sebit, meti gîtreba, ai sa canoni, idi canoni gîtreba, ma gram, tana ce înhri, piole, vizualis. Otșat paraschius, are eu sunt rulist, iruari, șocuri și... Da, merg și eu șabat cu iruari. Nu, șabat, ich se nebren, kide, iruari cu iruari, im, ambaus, tminda, moțame, din moțame, Teodor Tironis, ca moț hade bise, poate iactan. Oța, se tarma steba, mă uită, da, ține-o cristiane bis, da, imperatorul parul e bzane bis, Nagel Pavis este apurist, s-a cimit la Schigo, s-a ajuns la mutanii, s-a vaciose. Nu, și aici am fost cristian, dar el m-a marhoșit, și el drepșive, a se tot, Nagel Pavis este smirt. Negra nu pa nu dai, ce da, vinda, hoțam, din hoțam, te odore, te odore, ca mai scada, tot haro, dar a vaci am o halsă, da. Nu, tot, horbali aire, tu da, moharșe tot. Ես մի ես թիտո, ես դղեպիո։ Դա արդես կավոտը դա ակրետ ուպանում դարսինը իմ ծար մարդեպս, ուչ ես կոնդը դա գազախուլի, ասերով, ես է տերտի տադիցիա։ Սիրի սարձտով, էրդի սախի սիրը մրալ պերուն ես, da, nu, marti vechi, s-a spus, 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 ai rugurt ce am fost, rar ce am fost, rugurt cu brzanet magram. Sakmit, ai tcuat, saci mai sarșe ce am fost magram, bugea și cu ăla horțel și ce am fost hlat. Am fost racu. Ii stai ce, scali da purzei cu magram, ai dan arceni. Ia, ha, lotul și ușale scheli, tu Metanie, ce te vei șelui și ușelui? Dar este gahizia nebulia, da? Ai merit mesi, se mere, da? Nu, hoda, și gahizia, nu am și rida, de ce tu gahizia, nu arici mi. Da, hoelam, ti ta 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 se sule dale pe dom ca i palestinos. Și uzle tu ara. Mizanic amar ce amac iar aris. Mizania, aro, luci si trebze, concentrizeba.
გათავისება ამ სიტყვების და საკუთარ თავის დანახვა ამ სიტყვებში. თავისი მდგომარეობის დანახვა და მეტი სინანული და მეტი სიმძაფრე. ეს არის და ხა გასაგებია რომ ესე თუ დანახრდება კარგად ადამიანი, მას უცოდ აღარ უნდა. ეზარება ძილისკენ არის მიდეკილი და წამოწვეს უნდა და და როცა უფრო ისეთ ნაკლებია და მარტივი საწყალ მიღებული, უფრო ენერგიულად არის, უფრო ხნეთ არის. აიტომ შე მაგრამ ხნეთ არის არამარტო შეზო. შეიძლება ლოცოზეც კი მაშინ რა უნდა, ენერგიულად ილოცოს. სიმძაფრით ილოცოს. და სინაულით ილოცოს, მაგრამ ენერგიტიდება რომ გასაკეთე საქმეები გასაკეთებელი. ვიღაცა შეეწიოს, ვიღაცა მოიკითხო ვიღაცა დაგვიწყებია და მოინახული ეს ავატყოფი და ამ შეჭდება შენ ენერგია რომ სკეთილ საქმეების შეჭდება ენერგია. ხო მაშინ იწირებო ღვთისმინაშე. ასე რომ აი ისევ და ისევ ჩვენ ვართ ყურადღების ცენტრი. ღვთისა და ჩვენი თავის. როგორად ღვთისმინაშე და როგორი გვინდა რომ ვიყოთ ღვთისმინაშე. მე უფრო მარხვა რომ იწყება, სულ არის ასეთი რაღაც ხდება. ალბათ თქვენ იცით უკვე ამდენხარია ამ საქმეში გეხარ და თქვენ გდლობაშიც გეკნებოდა თამასას შეხება, რომ პირველი ვინც მოდის და გვეკითხებიან არა რა ვილოცო, რა ვჭამოთ. არა ლოცვები და მე ეს მინდა რომ ვთქვა, რომ აი ზუსტად თუ არ ვჭამთ იმას ლოცვაც უნდა და მივაყოლოთ იქ, რომ სულიერადად გავძლიერდეთ, ხო? კი. უფალო ლოცვა და მარხვით განდევნებაო. მარტო ლოცვა არა, არც მარტო მარხვა. მაშინ იკითხა რა როგორი მარხულო? კი ბატონო, მაგრამ მაშინ ემატება ერთი რამე, რომ განსაკუთრებით პირველ კვირა საკითხავებში ემატება ფსალმუთა კანონების კითხვა. გარდა ანდეპრეტელის კანონისა არის ამდა კანონების კითხვა. თვითონ ჟამრების კითხვის დროს ან სხვა მსახურებზე იქ ემატება ისრაც. იკითხება დამატებით კიდე კანონი ფსალმუთის, მაგრამ არის პირადი კანონი კიდე. შენ შეგვიძლია აი პირადი კანონით დაიწერო. მე სიცხო კარგია, რომ აი მრევლმა დადგეს და გადაინაწილოს ოცივე კანონი და აი მრევლი ყოველ საღამოს რო წაიკითხავს კანონს. Ну, ყველა თირო კანონს დაიკითხავს, რო ოცივე კანონი ერთობისთვის დაიკითხავს. ერთობისთვის ეს კარგი იქნება. ერთობისთვის კი. Ну, конечно, вот что формуле ერთგან დროს ან პირიქით და თანმიერობით იყოს, მაგრამ ჩვენ ხო კითხულ ჩვენთვის კითხულ და ამიტომ ჩვენ რომელი კანონს არ უნდა იყოს, ნუ კითხულ ჯერ შენ უნდა გაცნობიერო რას კითხულობ და ჩასწე და რას გეუბნები მეფე და დავითი, შენ მოგერი, შენ მოგიწოდებს და მე ერთობა მე მართვის მართვით იქნება ერთობა და თუ ასეთად ძაარაკრაკე და მოვალებაში ასე გადადე, ფაქტობრივად არ უნდა ერთობაში არ ხარ, შენ თავში შეგეუბნები. Да. შინაგანი ცხოვრების საიდუმლოებები. დიდი მადლობა, მე ვფეხარ რეკლამის რო და შემდეგ გავაგრძელო ჩვენი საუბარი. სადღესასწაულო სამზადისი არა მარტო რეკლამის დამკვეთებს უჩენ საფიქრას, არამედ მის შემქმნელებსაც, რომელთა ამოცანაა ყველაზე შთამბეჭდავი რეკლამა გადაიღო. არა, ეგრე კი არა, ასე რომ იყოს, წარმოიდგინეთ, ვართ აფთიაქში, დგას მომხმარებელი, ფარმაცევტი აწვდის შენაძენ საჩუქართან ერთად. და უცებ ეს ქალი სიხარულისგან იწყებს ტილუს, ხვდებით ხო რა სიგიჟეა? ფარმაცევტს ამის დანახვაზე გული უჩუხდება და ისიც იწყებს ტილუს. და სცენა იმდენად ამაღელვებელია, რომ ტელევიზიის პირდაპირ ეთერში აჩვენებს. ქალი, რომელიც შენაძენს ბონუსად მოჰყვა, დიახ, თამთა ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ ემოციებს, რომელიც არ შეგვეძლო. ცოტა ძალიან ზეგნეტია რა. და ესე რომ ვქნათ, აი რამე ძალიან ფენსი ლოკეიშენი, რომანტიკული გარემო, წყნარი მუსიკა, სანთლები. მაგიდასთან ზის ქალი დაუჯერებლად ლამაზ კაბაში. ვინმე სელებრიტი ან რავი ინფლუენსერი იყოს, whatever, კაბა იგივე. ამ დროს მისი შეყვარებული, ხო ისი ცნობილი ტიპია, ვთქვათ, კოუჩი, იღებს ავერსის სასაჩუქრე ყუთს და აი აქ ჩამოდის სირენ ამური, იყრება წითელი კონფიცი და არ შეიძლება უბრალოდ ყველანაირი ჯადოქრობის გარაშე რო ვთქვათ. შეერჩი ეს საჩუქარი ავერში და შეუქმენი სადღესასწაულო განწყობა ყველას, ვინც გიყვარს. და სლოგანი ასეთი: აჩუქე გულით,
ჩვენ სიყვარულით. ავერსი გიმოცოთ გაზაფხულის დღესასწაულებს. Mă ufec de leba, ce ne gândați să mă? Fără asetic itua. Ai mama uveru herhe fera pers, can itua-s. Cunia mosla axareba și ești ai gives la baracop, cunți în așa da, ai raucna rugor movice, ai su maiț, viga e ptaus, mă maiț ganu githau, ganu githau. Tu era surce, ditra, guru da movice, dar a gaget. Ziarul este în asta că tot ce și mesa mea nu ce în sănătate, ce în sănătate, ceva. Daplen, ce mi borot de gulzahoni, câte le gulzi trebuie. Este tetinit, amalia, sunt gangetrist din Artec. Nu, este primitivul magalismului, nu? Sace este așa, te marte bat home. Aha, da, trebuie să se contebi. Eu că am gastru, m-am ca ceau ce la zar, aha, se zice. Anargaiția. Anargagatara, da, da, lanza. Adus, și el a ieșit bol din zahvebi, misi. Se dapla, că te libu și trebuie, tu mi-ți. Alba ce mi-a zis, prove, mi-a dat aici care pa. Așa, va hai la sau le da, ești le baragațe, da, umetul am patios. Ai, Martin este gul, și tot ce leba, ca în italo, și ne vor de picrebi, da, si braze, da, mi-a dat și gineba, i da, menisa, rogor taca, asta, ras, și vă dau, vă dau. E smart, e magali, ti rumta ce leba, că te le gul și trebuie, da. Nu, gangi trisuri, o țară, da, mienși. Este nici zo, iși, vas mie ce nu s-a zo, că te siari, se sești iari. Eu re, o, o, și tu si, este ce am zo, pro, naclebat, mortmunia, tu, naclebat, sodania, tu, e tot, asta, verare, gargate, sa da, mieni, da. Tam ți rebas, ho, da, mienși, sa mă tratare, tine și. Nu, și da, repi. Ai, ești procesi tu ari cenși. Nu ce am bolut guri zahăps. Ho, că te lungul și tot ce au năslev. Dar și nu se voi, nu că nu corne, mă și nici mișul zda. Marto, trebuie să nu îi iese te situa. Nu, e hneba da, și ședec la cam uite. Este mudui procesi, și nagani procesi, a dat minis. Eu zic, și schedos. Ai studios, da, am studios, ați văzut, și ne ars, ars, im, hti sitris, ponze, rogor ceanze, sitma, rogor iari. Da, n-a copit zic neba, rom, e ce-o zic neba, într-o mi-a scoat de mers, mi-a mărt. Mat, șesto, me, arga, moeche, debe, aramet, aset, Upromite bit, și dobit, și hedaro. Nu, și așa la rau, și așa muhta. Nu, da, mulți de la ați scosit cu ei, s-a era muhta. Tare, mi se gulie de gole, upris că nicot tu are nimatul, mi-e scoarmit, da. Tu pris că nicot, da, mașin, lot să-l copil, dar sito și așa, da. Tu pris că nicot, prin urmare, tu declamire, declamire, sito, se mohtinos, mașina, artistismi, ce ai trebuit la ce și ara. Și se ne fi sorul de mea te psau să gultă pe ele, nu? Ești nitroșul, adamieni. Gultă, nu te-ai dat bătă ce, dar uite, sultă pe ele, ca nu mi-a hlăgu am să ce msă. Gultă, ai amas nitroș. Gultă, mi-a dat bătă ce, dar sultă pe ele, ca nu mi-a hlăgu am să ce msă. Dar mire, nu gan mă gândesc, mi-e pizza și nu gan. Dar susă, uite să știi să nu mi-mi hăp ce am gan. Hai să ori am, mai sunt ori muhle, ori de mete psalmuni dan. Sau să-ți gamu hătaus, hai, cum mai rog să-mi ce ele bășeni, gan tavi subte, ei lasă că ne-am, gan e trăsuri zgan. Nu, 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 nu
Ai შესაძლებელია. Უბრალოდ ყველა ალბათ შენ თავისი ასე ვთქვათ სიტყვა უნდა იპოვოს წინათელიდან ფსალმონიდან მამხილებელი მისი აი ცოტისა. Ის გამეოროს. Მე ხო თქვით ერთი სიტყვა. Შენ ხო ხო სიტყვა იყოს. Აი ეგარ თავარიო. Მადლობა მეუფე. Მეუფე ასეთი ზარი იყო და კითხვა იყო ასეთი. Აი ვთქვათო ადამიანი ეხმარებიან მოძღვარს, ტაძარს აშენებენ ერთობლივად და აქ თუ არა უფლება დემთავარს თავისი აი საჭიროებით როცა ხედავს რაღაც ასეთი, ვთქვათ ეს მოძღვარი თუ ტაძარი დასრულდა და უსრულებელი რომ სხვაგან გადაიყვანოს. Კი არის შემთხვევები რატო არა. Თუ ის ვერ მთავრებს სახსები გამოელია, სპონსორი არ ყავს, ასე მიტოვებოდა ის არა, შეიძლება ვიღაცა სხვა ითავოს. Მაგრამ მაგ არის სხვა პრობლემა, რომ ისე ჩვენი ბუნების გამო, ვინც ითავ ტაძრის დასრულება და შეეძლო და ნუ ყავს ვიღაცა შემომტირველი ძვირფასი, ანათესავი, ეკონომიკურად ძლიერი. Მაგრამ მერე არ მოჩათვლოს ეს მისი პირადად აშენებული და ამ პარტნიორში არ ჩავარდეს. ხო? Ეგეც მადლობა უფრო შეძლებინა აი ამ ტაძრის დასრულება, დაგვირგვინება და დათმობა. ხო? Ну, თუ ვინმე იწყებს შენებლობას და ვერ ამთავრებს შეუძლია თუნდაც ახალ ხელდასხმულს ან თუნდაც აშაკოვან ხელდასხმულს. Შესთავაზო რომ მე დაგეხმარები ამაში. მაგრამ რა შეიძლება პირობა რომ აი წირვალთან შეთანხმებით ვიქნები. Ну, გარემო ცუც ხوارფეს თავაზოს, მაგრამ როცა შენში არის ეგვე ესეთი სული, სული შეკეთება. ამპარტამული და მიკერძოებული ხარ. მაშინ ხადია ეს არამარტო დაიცავ ამ ჩარჩოს და არამედ დაზიანებს კიდევაც. ასე რომ მთავარი განთავისუფლდა შენი თვითნებობისგან და საკუთარ დიდი წარმოდგენისგან. ამით მაინც გამოჩინო, ნამდვილად ხარ ქრისტიანი, ნამდვილად უფალი გიყვარს. ამით გამოჩინე. მე უფრო დღეს ჩვენ საუბრობდით იქ სტუდიაში, როცა ბრუნდებოდით, პატრიარქის რაღაც მომენტები გავიხსენეთ და აი რაოდენ სულიერება პატრიარქში და რაოდენ აი სიდინჯია გადაწყვეტილების მიღებაში და როგორ უდგება თითოეულ ადამიანს, რომ როგორ ეფერება, როგორ აცლის, როგორ უნდა რომ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. Და რაც ცოდვა, როცა ადამიანი მაინც ურჩობაში გადადის და ეურჩება მას და აი სამწუხაროდ სოციალურ ქსელში მიწევს შეესვლა წაკითხვა ჩემი იმიდან გამომდინარე, რომ ტელევიზიაში სტუდიაში მსახურობ და იქ რაღაც ვეძებ მასალებს და იქ წააწყლებ ასეთ იმას, რომ ვიღაც დაწერს და ცუდა, როცა სასულიერო პირები ამას აკეთებენ. უკვე განკენებული სასულიერო პირები, რომ იწყებენ აუგის თქმას პატრიარქზე, მღვდელმთავრებზე, საპატრიარქოზე და ეს ხალხიც აყვება ზოგიერთი და იწყებს, აი გასაწმენდია, გასაწმენდია და ჩვენ ყველას გვავიწყდება თქვენ მეუფე ის სიტყვები, როცა მეძავდედაკაც მიუყვანებენ უფალს და ქუთ ჩავკოლოთო და ის რომ მეტყვის, რომ მოდი პირველად იმან ისროლოს, ხო, ვისაც ცოდვა რა აქვს. რატომღაც ვიწყებ ცხვისი და ჩვენი თავი არ გვახსოვს მეუფე და რამდენად სწორია, აი მე როგორც სასულიერო პირი, როცა აი ერთი სასულიერო პირი მეორესაც აგებს ტელევიზიით. და ისეთ ტელევიზიებით, რომელიც ნამდვილად ეკლესიას ებრძვიან. აქედან ხო ჩანს მისი სახე მეუფე? დი. ხო. რა უნდა გითხოთ? თვითონ თუ ვერ ხედავს, როგორ დაანახებ? უფალში უნდა დაანახოს. ამ პარტნიორში ხუთ უფალი გაკურნავს. ასე რომ ჩვენ შეიძლება ვეცადოთ.
Mă auzând ganumar tot, mă uțor tot, mă galtin nițet, și vaxenot, tinatin, lasa mă uțor, ne cași, de gram. Izule bit, mă poe bule, te sitwa, halbic neba. Mă mașin, ara s-a rușit. Izule bit, ata. A, și a ținut asta vide, am fost hoș. A, ne-a zis că au și ei sarge blozda, am uitat. Ți s-a mărtat în miu că zoi bili. E să ne fac să trăiesc. Am uitat ce în distanțe. Ne-a vorbit să te vinți avort, va fi de tarte, da. Stai, ასეთი სასულიერო პირები ღუპავენ თუ არა თავის ბრევს. Იმათ ხო უკვე სიზღით განაწყობენ, სიზურულით განაწყობენ თქვენ მეუფება. Ну, რა ქნა, ესე იგი თუ ვინმე მოძღარ ესე განწყობილი, იმას არ გავლენ არ აქვს სულიერი ცხოვრების სკოლა. Მას არ ახსოვს, შეიძლება წაიკითხე, მაგრამ არ ახსოვს. Abă doar te tare că pe bi, da, scuava sinelis, situe bine, scuava mame bis, aschete bis, rurul de ischuru. Este nici așa, da, nici așa, tai să se mi-dobili, do, Brevs mă uzadeam, tu romeli be mozoario, neore sa sulere pe islands vastaic, ca psu ganeșoret vizgan. Mahsuge suliere ba, araperi argačnia. Isuge hutizgan ganeșore buliaris. Vreau să ești un alt tată, pentru că nu am avut nevoie de tine. Bine, mă sunt de vară. Da, și în ger. E simț acolo, de vreau să se audie, da? Nu, ce mi și le duc să tai. Cine e doar să și nu se mute în bice bine. Da, și tu ai bunuit, mă zgas, mama Vitali s-a zgas în nebus. Da, utare mama, ai, este problema Magda. Răucna mătii, cu te mule bine. Au, ară, uite, ar simt hoșiu. Ară, uite, ar simt hoșiu. Mic mi de bine. Anu, ești că nu te-a dat-o pe mațuse. Unde cam ui cu anu, ne-a dat gomare obitan. Uite, pe Adamic, mi se bebule, dar și nu am mogli ce-au imat. Să zic, eu, hoții, dar ce schi de natele. Da, să hici ce schi de asta. Ar și el, da, abă, răucna mătii, da. Da, uite, dio, da. Rame, ce tu s-a făcut, tu gagă, te buc. Mulți o neau, vreau tu. Da, da, uite, iau la tilo, ce ce nu trebuie să mă uite, la reci, da. Pe din tandem, mi-a trebuit de gasla, sunt s-a hulși. S-a și guian brunde bodi. Din tu gagă de edzina, s-a o tot de edzina, da. Eu trebuie să. Și eu am cerut ce mi pe hrăsul meu, dacă reale bulie. Ho, ești mui, tai mort, ho, da, madluba metki, da, hoi, ce mi-e vermo, mi-e salada, da, ca uharda.
ეს ხარაღაცაში დამეხმარა და ეს ნელ-ნელა დამეგობრდით. აი როგორც სითბოთი და გულისხმიერებით შეიძლება მოზიდვა. ეს აი ერთი მაგალითი მე შემიძღეთ ესეთი. კარგი მაგალითია მე უფრო. აი დღეს რატომღაც პირდაპირ არის ასეთი თუ რაღაც ბავშვი ჯიუტი არავე არიქა კვეთებული, არიქა კვეთებული. კვეთებული და რას უნდა ეკვეთო? რაღაცა მოდაში შემოვიდა ეს. ანუ ეს ლიბერალური სამყარო განაწყობდა მკვეთრი მოძრაობებისკენ და ფაქტ ძალადობისკენ და მას მეყვაზე მეტი ლანძღვა ისმინება ხოლმე ეკლესიის მიმართ. სორბა. უცე გამართლება აქვს ესო. თავისუფლად გამოხატულების უფლება აქვს, ესე გამოხატავსო. კარგი, მე რომ გამოხატო, არა ეს არ შეიძლება და. ანუ ეს თავის მართლებაა, მე გორი ხა. უკვე კარგად ვიცი და ვინც უნდა გამოცდილია ის უფრო დუმილით უნალობს, რომელი დუმილით? დაკვირვებით. ათათა, ასე ვთქვათ, დიაგნოზის დასმით რა ხდება? ჩუმა დაგვირდება. მესა და ვარ. მე რა შემიძლია გავაკეთო? რა ვაკეთებ თუ არ ვაკეთებ? ანუ შენ უნდა კეთილად განეწყო და ნელ-ნელა მიხვიდე იქამდე. ეს არის ერთი, მეორე უნდა ილოცო მისთვის. შენ გულში. უცფელად უნდა ილოცო. თუ მიგაჩენ რომ გამოსვლა, მაგრამ შენ უნდა გამოსვლებული ხარ. მაგრამ შენ ისეთ უნდა ილოცო მაშინ, მეც მიშველი და იმასაც და თუ შენი ლოცვა უცფელი და მართლა ის ალბათ შეესაბამება თუშებს, არასოდ მოქმედებს. უფალი მის გულშივე გააჩენს იმ აზრს. როცა მისი გულდა წამოაზრი, იმას შეასრულებს თვითონვე. ნუთა შენ გარედან ეტყვი, წინააღმდეგობას გამოიწევ. მაგრამ შენ რა უნდა გაკეთო? მისთვის ილოცო, ან ფსალმუნი კითხო მისთვის და უფალმა გაუხსნას გული. აი ამ ლოცვით და იმას ეგონება რომ თვითონ მივიდა აქამდე და უფალი რატომ მივახლოდა მას შენი ლოცვით და შენ ეს არ გაამწვავნო. ხო, გაიხარე, მადლობა შესწირე და გააგრძელე ლოცვა მისთვის. აი ეს. მე აი რას ეტყოდით ჩვენ ტელემაყურებლებს? როგორ შეუდგნენ ახლა ამ მარხვას, ხო, როგორ მოემზადონ სულიერად, აი როგორ გადააბიჯო, როგორ უკეთესად წინ წასვლა, აი რას ურჩებთ? კიდე ამ ჩვენი დროც იწურება და რომ 90 წლების დასაწყისში, როცა გაჭირდა, 94-95 წლებში, ხო? გაჭირდა. და ეკლესია ეუბნება მარხვაზე და ისეთ არ უსაჭმელია კიდე მარხვაზე მარხვალ. ეხლა რომ თქვა, აი კაცო, რაღაც აღშული მოგეცავთ, ჯავშე ეხლა რაღაც თუ გაცადეთ და მიირთა თუ რაღაცა და მე ათასერი ხო ის მის ჯავთელმოჩი დაზიანდეს, შეიძლება ქუჩნაცა დაზიანდეს, შეიძლება კიდე ერთ დაზიანდეს, დასუსტდეს, ვირუსი დაედაკონ, შეიძლება ან თვით ადამიანი არ შემსავის თავს. ეს ნიშნავს რომ მას არა გააჩნია რწმენა, უფლისა და სიყვარული რომ შეასრულოს ის რაც დადგენილი ეკლესიაში. ჩვენ და საცხოვნებლად, რაც უფალმა თქვა, ლოცვით და მარხვითო. არა მარტო მარხვით, ლოცვითაცო. ლოცვა სულიერი ქმედებაა, მარხვა ფიზიკური. მარხვა გეხმარება იმისთვის, რომ შენი ხორციელი ვნებები თუ დაცხრეს. და ლოცვა გეხმარება, რომ აი ეს დამშვიდებული შენი სხეული უფრო ილოცო მეტად. ასე რომ ამ ერთობაში უნდა აღშულოს მარხვა. გონების მარხვა, გზობების მარხვა და ქუჩის მარხვაც კი. მეფე, აი რას ნიშნავს ღვთაებრივი სიყვარული და ადამიანის სიყვარული? რიდგან განსხვავდება ეს? ესეც რომ ვთქვათ, ბარემ. ნუ ღვთაებრივი სიყვარული ღვთისგან უნდა ვისწავლოთ.
Upa, ce de jocetso, ce de atavart? Aragunia. Octavia vrea să se da. Adamina se guarulise. Nu, la asta pargam de, nu e ce milia, mi-i guarze, da, da. Roța upe, mi-e ce mi pida, da, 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 ragața s-a nu guarze, da, uari, tkva. E droic nebatu, schoaram. O, azi. Da, ce mi-i ghegme, mi-i gata, da, ne da, vide, zgama, peto. Ai, este ghegme, doar este tva, mașin. Doar și mi-le mi-e verga, mă gata. Da, e harp salia, dacă ai bulibar, așa am ghegme, mi-i mac, i se hăltos, da, mă rebas. Abraham, asta e ti, tavi supleba, fel mă crede misa, tavi supleba, ftis nebis, șes mimar, șemeț nebis, arom, ftis nebas da e morciu. Iar, vihaci si si arăca te, ai, ftis neba, e so, șeni gaketo, rare ftis neba, șes sa scone o tatari, suca te si si gakete, ima zge uneba. Da, șiat, ftis neba iho, ftis neba ariho, ftis neba ari, roțhonte. Dacă nu se va arăta roșien, ce nu bisează în jurul sacului a ghetto. Este, da, arăi, s-o, și era să mogeți o nebahti s nebaiho, tu ragați să gapuci, da, zi, se hti s nebaiho. Da, ara. Și era rogul rahi cu amia, s-o, tu, tu gama vida, madloba, mai se sere, ar gama vida, mai se madloba, se sere, alba tare cu s-a sargul ce nu este. S-o, mravali, s-a șoali, bă, roșien, sunt lirat vimarholot, da, e suprometi marhoa, vidre, horțivi marhoa. Da, e sarnice, horțivi marhoa, asta cum merge gata, da, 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 sunt lirat marholot, așa, vinda ghigereus. Tu hinul s-a agete, puhinul s-a vinda ghigereus. Da, e așa, da. Odi, ta este, cuți pe leve vihot. Didi madloba, meupe. Meupe, didi madloba, ro, ai ce, me magartat piratat, că s-au stavlop globas. Da, ai miudivar, ta gza, psalop, tam gza ze siavos, da, madlo bahmer, srom, ai roca ce n-am guicers, da, ce n-am guicers, ro, arbici, ket, ai rogor ca vide, ai rogor cu n-ce hanax, ai rogor, mama vitalista romidit. Madlo bahmer, srom, madlo bahmer, patriac, su aseti gamosil, dom taurebi, gehart, roca ce n-am cucir de ba, ai gzis, aslo da, psalop, ro, ce n-am așit cu n-am guhmarebit. Tithani ce o sled? Da, luțul e gavit, da, cargat, e gavit, mă rog. Madloba, ca da se mașim obzane, vistuis? Da, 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 da,